ლექსი ქვია სასაცილოა. ანუ რაღაც რომ მოხდება და ეს როგორ შეიძლება სასაცილოა. და საერთოდ ლექსი. სასაცილოა, როცა ჩვენ სიტყვებს ვამოვმართავს და ძალად მეცდება. სასაცილოა, როცა ლექსები ამოთა ერთად გარდაიცვლება. სასაცილოა ტელევიზორი, სადაც ქართული სხვა ზეცვლება და ამის გასვლად გაუგებარი ქორწინებები გადაიცემა. სასაცილოა, მეც აღარ დავლევ, ესეთი ჭიქა დავსიო, მორჩა, შემდეგ ოჯახში მალავე დანებს და გაბრიელის გარკვევით მოჩას. სასაცილოა, ყველა ავტორი, რომელსაც ხალხი ბორკელით გოჭავს, მე გეუბნები უხარ ძლიერი, ვერც ერთი სიტყვა ფეხებს ვერ მოვჭამ შეყვარებული 1 და 2, 3 და 4, 5 და 6, ტელეკრანზე ისევ ტრიალებს ქართული კინო, ჭამა და სექსი. სასაცილოა, ჩემი ქმედებას რომ ტელეფონში ავიკრიფე ლექსი. სასაცილოა, რომ მოუწონო, წლები დავკეცე მე 26. სასაცილოა, ურთიერთობა გოგოს და ბიჭის ინტერნეტ ჩატში. გახსოვთ თქვენს ალბათ, რომ ჩვენს მომავალს ხატების გასვლად ვეძებდით კარტში. სასაცილოა, რომ ისევ მშვიდია დაზოგი ვეღარ ეტყობა კანში. მეც როგორ მინდა გავხსენო შეყვარებულთან დაწმენდის პარკში. სასაცილოა, მიყვარდეს ხალი, რომელსაც ფეხს აიკიდო. სასაცილოა, მისი გულისთვის რომ ილუზიებს გამოეკიდო. სასაცილოა, კაცს ვერ მივიდო და დაჩქარებად გამოერიდო. დიდი შანსია მოვკვდეს ხომი და ხეზე შეკით ჩამოეკიდო. სასაცილოა, ქართველი ხალი რომ ბაძავს მერლინს, ხო, მერლინ ბოლონოს. აჯერდებიან ყველაფერს, თვითონ დაეცებიან ნაითებს ბოლოს. სასაცილოა, რომ არ თვითონ ბავშვზე ჯამთრელი შვილი შემორჩეს ბოლოს. სასაცილოა, კარგი დედმილიც როცა ერთმანეთს უწყვდიან ნორმოს. სასაცილოა, როცა არსებობს ერთი ღილაკი დიდი ატომის. სასაცილოა, ლექსი მიყვარდეს და არ იცოდე მისი ავტორი. მეყურში გეტყვი რაღაცას, როცა თქვენ და დავჭერთ თქვენ მარტონი. სასახარია სამშობლოში თქვენ სამშობლოში